ამდე მცირდება. Საბოლოოდ მესამე მოსმენით კი ამცილებს პარლამენტი მომავალ კვირაში დაამტკიცებს. Ეს ყო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან ლიკა ბერაია საუბრობდა ეთერში. Ტურიზმის ეროვნული სააგენტოს დირექტორის მოადგილის თანამდებობაზე კონკურსი ღია, კონკურსი ცხადდება, კონკურსის პირობები დღეს თავად ეკონომიკის მინისტრმა ვერა ქობალიამ გააცნო. Შემოსული განცხადებებიდან შესაფერის კანდიდატს სპეციალური კომისია შეარჩევს. მსურველებმა სამინისტროში საქართველოს ტურიზმის განვითარების სტრატეგია უნდა წარადგინონ. ტურიზმის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტი ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც ბექა ჯაყელმა თანამდებობა დატოვა. ივნისიდან ჯაყელი მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაში იმუშავებს. ჯაყელი პირველი ქართველია, რომელიც გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაში სამუშაოდ მიიწვიეს. Vacanturi gahteba 2012 წლის 1 ივნისიდან, რადგან ბექა ჯაყელი გადადის ახალ აგზელებს, ასე ვთქვა, და თავის კარიერას და გადადის ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციის ცენტრალურ ოფისში, მადრიდში. Მინდა მოულოცო ბექას ეს წარმატება, ძალიან დააკლდება ტურიზმის ადმინისტრაციას ბექას გამოცდილება. Ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი კადრი არის ჩვენ ადმინისტრაციაში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ჩემს თანამშრომელს, ჩემს კოლეგებს, გაწეული მუშაობისათვის, მაღალი პროფესიონალიზმისათვის და საქართველოს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციისათვის არის ერთ-ერთი სტრატეგიული პარტნიორობა. მე, რა თქმა უნდა, მაქსიმალურს გავაკეთებ იმისათვის, რომ საქართველო იყოს ჩართული საერთაშორისო რეგიონულ პროექტებში.